ბატონო პრეზიდენტო, ეგეთნაირად ვთქვით საერთო კითხვით, როგორ შეფასებდით თქვენ დღევანდელ სიტუაციას თბილისში, საქართველოში? დღევანდელი სიტუაცია არის უმძიმესი. ეს გამოიწვია ხელისუფლების წინააღმდეგ შეიარაღებულმა პუტჩმა, რომელმაც შექმნა ანარქია ჩვენს სახელმწიფოში. გააბატონა კრიმინალური ბანდები ყველგან, მიმდინარეობს განადგურება ყველა ფასეულობებისა, სისხლის ღრო და საყოველთაო დესტაბილიზაცია, განსაკუთრებით თბილისში. დანარჩენ საქართველოსაც ემუქრება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. არის ალაგ-ალაგ კიდე ესეთი მოვლენები და მიმდინარეობს შეიარაღებული ბრძოლა თავრობის ძალებსა და პუტჩისტებს შორის. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია, რა პოლიტიკურმა მოვლენებმა გამოიწვია ის, რაც მოხდა, რამაც გადაადგმევინა ნაბიჯი შეიარაღებულ ძალებს მთავრობის წინააღმდეგ? ეს გამოიწვია იმან, რომ ჩვენ დავამხეთ კომუნისტური რეჟიმი უსისხლოდ დემოკრატიული გზით, არჩევნების გზით, მაგრამ ძალზე მრავალრიცხოვანი კომუნისტური პარტია, მათი ოჯახები, მათი ახლობლები და აგრეთვე ის მაფია, რომელიც მათთან არის დაკავშირებული, ძალზე მრავალრიცხოვანი ეს მაფიაც, შეერთდნენ ჩვენს წინააღმდეგ რევანშისთვის. შეიძლება ითქვას, ეს არის რევანში იმ დამარცხებული ძალებისა, გამარჯვებული ეროვნული ძალების წინააღმდეგ. ამაში მათ ჩაითრიეს ყოფილი ჩვენი მოკავშირეები, ეროვნული ორიენტაციის პარტიები და საზოგადოებები, ვინაიდან ისინიც კორუფციაში არიან გასვლილი, და დამყარდა, ესე იგი, ერთგვარი ალიანსი კომუნისტურ მაფიასა და ყოფილ პატრიოტულ ძალებს შორის, რომლებმაც ახლა შემოგვიტიეს ჩვენ გაერთიანებული ფრონტით. ის 400,000 კომუნისტი, რომელიც იყო საქართველოში, არსად არ წასულა, ისინი კვლავ არსებობენ და განაგრძობენ ბრძოლას ჩვენს წინააღმდეგ. ჩვენ სავსებით ბუნებრივი პროცესი მიმდინარეობს. როგორ ფიქრობთ, მაგალითად ოპოზიცია თვლის, რომ დღეს თქვენი მორალური ვალდებულება არის გადადგომა, რათა შეწყდეს სისხლის ღვრა. რას უპასუხებდით თქვენ ამას? მე უპასუხებდი იმას, რომ ეს გადმოიწევს გაცილებით უარეს სისხლის ღვრას. და მე ვიპასუხებდი იმას აგრეთვე, რომ ოპოზიციის მორალური ვალდებულება თავად შეწყვიტოს პუტჩი, შეწყვიტოს ხალხის ხოცვა, უზანაშაულო ხალხის ძარცვა, ნგრევა და წვა შენობებისა, ნაგებობებისა და აი შემდეგ დამყარდება მშვიდობა, თუ ის შეწყვეტს ამას ყველაფერს. რაც შეეხება ოპოზიციის მიერ სისხლის ღვრის შეწყვეტას, მათ გამოთქმული აქვს ასეთი აზრი, რომ თუ ისინი შეწყვეტენ საბრძოლო მოქმედებას და უფლებას მისცემენ ეხლანდელ მთავრობას, რომელსაც თქვენ უდგიხართ სათავეში, გაიმარჯოს, დაიწყება საშინელი ტერორი და მასიური რეპრესიები. რა სიტყვით თქვენ ამგვარ ბრალდებაზე? არავითარ ტერორს და რეპრესიებს ჩვენ არ ვაპირებთ. ჩვენ რომ რეპრესიები ნიგვდომოდა, ადრეც შეგვეძლო ეს. რომ ადრეც ჩადიოდნენ ისინი მრავალ დანაშაულს. ჩვენ უბრალოდ რამდენიმე ხელმძღვანელი დავაპატიმრეთ, იმიტომ რომ ისინი ძალზე ბევრ დანაშაულს ჩადიოდნენ და იძულებული ვიყავით უბრალოდ. მაგრამ ტერორს და ჩვენ არ ვართ ბუნებით ისეთი ხელისუფლება, რომელიც ტერორისგან არის მიდრეკილი. ჩვენ უფრო გვინდა ეს ყველაფერი მოგვაროთ მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით, დარწმუნების გზით, ისევ რაღაც მშვიდობიანი მეთოდებით. თქვენ თანახმა იქნებით, აი გამარჯვების შემდეგ, თუ თქვენმა მხარემ მოიპოვა გამარჯვება, ჩაატაროთ საყოველთაო არჩევნები, რომლებიც, ასე ვთქვათ, დანიშნავენ ან დაასახლებენ ახალ დეპუტატებს პარლამენტში? ეს აუცილებელიც არის, ეს არჩევნები. ჩვენ ამ ოპოზიციის პუტჩის გარეშეც ვაპირებდით ამას. ვინაიდან
თავისუფალ საქართველოში უნდა იყოს ახალი არჩევნები. ის იყო გარდამავალი პერიოდი. ეს იყო გარდამავალი პერიოდის არჩევნები და გარდამავალი პერიოდის პარლამენტი. თავისუფალ საქართველოში ასაკები უნდა იყოს ახალი პარლამენტი. ჩვენ ეს მისაღებად მივაჩნიეთ. Раз იტყოდით აი ასეთ ბრალდებაზე, რომ ყოფილი პარლამენტი, როდესაც იყო პარლამენტის ხდომა და სესიები და ასე შემდეგ, მთავრობის მხარდამჭერნი განსაკუთრებით ლაპარაკია ქალების ჯგუფზე, რომლებიც დაბანაკებული იყვნენ სასახლის წინ, ყველანაირად ხელს უშლიდნენ თქვენ წინააღმდეგი დეპუტატების შენობაში შესვლას, შეურაცხყოფას აყენებდნენ მათ. არის იყო ასეთი რამ? იცით, ჩვენ ეს არ გვეხება. ეს არის ამ მრჩევლების დამოკიდებულება მათ მიერ არჩეული დეპუტატებისად. სამწუხაროდ ამ არჩევნებში, ესე იგი, გამარჯვებული მრავალი დეპუტატი შემდეგ სხვა პოზიციაზე დადგა, რომელიც ხალხს უკვე აღარ მოსწონდა და მათ ამომრჩევლებს აღარ მოსწონდა და ეს ამომრჩევლები მოდიოდნენ უზენაეს საბჭოსთან და მათ, ესე იგი, ყოველნაირად მათ მიმართ გამოხატავდნენ უარყოფით დამოკიდებულებას. ეს მართალია. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი ჩვენგან იყვნენ ის ვიღულს. ამ დეპუტატების საქციელი, მათი მოღალატური საქციელი არის მიზეზი აი ყოველივე ამის. გარდა ამისა, დგებოდა ათასობით ხელმოწერები მათი გაწვევის შესახებ. და შემდგარი ეს ხელმოწერები, რომ ისინი იქნენ გაწვეული როგორც მოღალატეები ეროვნული საქმისა და პარლამენტისა. ასე რომ ეს ყველაფერი ამასთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას არ ვამართლებთ, ჩვენ ამას არც ხელს უწყობდით არასოდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ამ მრჩევლები გადაუდგნენ ამ დეპუტატებს და მოითხოვდნენ მათ გაწვევას და მათ მიმართ ძალიან აგრესიულნი იყვნენ. ესეც ისტორია. რა შეეხება მაგალითად ტელევიზიასა და პრესას, ბრალდება თქვენს მიმართ არის ის, რომ თქვენ საშუალება არ მიეცით ოპოზიციას და ოპოზიციურ პარტიებს თავიანთი აზრი განემარტათ მსმენელთათვის და მკითხველთათვის. მართალი არის ეს ბრალდება? ესეც სრული სიცრუეა. პრესა ჩვენში სავსებით თავისუფალია. უამრავი ოპოზიციური გაზეთი, გაცილებით მეტი ოპოზიციური გაზეთებია, ვიდრე ხელისუფლების გაზეთი. ხელისუფლება სულ ორი სამი გაზეთი აქვს და მათ აქვთ უამრავი გაზეთები, სადაც ბეჭდებენ რაც სურს იმას. ტელევიზიით ყოველთვის, ესე იგი, ჰქონდათ მათ ალტერნატიული საათი, ჩვენ შევთავაზეთ, შეეძლოთ გამოსვლა, ოღონდ ეთიკის ფარგლებში და კანონიერების ფარგლებში. მაგრამ მათ ეს არ ინდომეს. მათ სურდათ დაესაკუთრებინათ ტელევიზია, მაგრამ ეს არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. სახელმწიფო ტელევიზიას, ესე იგი, შეუძლებელია რომ დაეთმოს ვიღაც სხვა გარეშე ჯგუფებს, ხელისუფლების გარეშე ჯგუფებს. მაგრამ ალტერნატიულ საათზე მათ უარი თქვეს და დაიწყეს აქცია ტელევიზიის კიდეებზე.